16 ივნისიდან არაბთა გაერთიანებული საემიროების დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია Air Arabia Abu Dhabi Abu Dhabi Tbilisi-ის მიმართულებით ფრენებს კვირაში 3 სიხშირით განაახლებს. Ავიაკომპანიამ Tbilisi-ის საერთაშორისო აეროპორტში ოპერირება 2021 წლის ივლისში დაიწყო. Air Arabia Abu Dhabi არაბთა გაერთიანებული საემიროების ორი მსხვილი ავიაკომპანიის, Air Arabia-ს და Etihad Airways-ის დაფუძნებული კომპანიაა. Ავიაკომპანია ტრანზიტულ მგზავრებს შესაძლებლობას აძლევს იფრინონ Abu Dhabi-დან ნებისმიერი მიმართულებით Etihad Airways-ის საშუალებით.